surpaso maqurablebo, etershia, erimedia, gada tsemit gonieri da dges visaubrebts chven im problemaze, romelis quella chventagan sazuqhebs, sazuqhebs telsoflios, esari omi ukrainashi da kerdzo chven visaubrebts imaze, randenats shesadzlebelia, rom es omi damtavredes molaparakebit da damqardes shvidoba, tu sakme gvekneba im apokalipsur scenartan, romelzets ase xshirat saubroben. Dges chven istumaria vadomet Georgi Mdivani politolog. მოგესალმებით. პირველი რაზე შეიძლება, ისიც შეიძლება დავიწყოთ ჩვენ ეს ჩვენი საუბარი ამ ომზე. იმიტომა დავიწყოთ, რომ ეს არის ყველაზე ალბათ უცნაური ომი, რაც კი ყოფილა საქართველოს ისტორიაში. რაში გამოიხატება ეს უცნაურობა? უცნაურობა გამოიხატება პოლიტიკური ხმჯოვნელობის მიერ ნიუ სმე ორივე ქვეყნის პოლიტიკური ხმჯვვანილობა და ასევე იმ ქვეყნების რომელსაც ახლა ერთ-ერთი კონფლიქტის მონაწილე ქვეყანას, როგორც უკრაინას, ნუ პირდაპირ გარემარცვაზე ამყოფებიან. ესე იგი, ორივე ქვეყნის ხმჯვვანილობის მიერ თავიანთი, ესე ვთქვა, სამხედრო პოტენციალის და ომის წარმოების ფორმებს ზე სრული კონტროლი ან პოლიტიკური კონტროლი და ამის ფაქტია დემონსტრაცია მთელი საpublicus წინაშე. ანუ ისე რომ დაუშვოთ იგივე რუსული მხრიდან დაუშვოთ დეკლარირებული მიზნები საერთოდ არ შეესაბამებოდა არმიის მოქმედება. და პირიქით საწინააღმდეგო იყო ამ დეკლარებული ბიზნესისა, ხომ? უკვე არავითარ საიდუმლო არ არის. განსაკუთრებით შედეგიც. შედეგიც რა თქმა უნდა, ახლა. რო დავიწყოთ ესეი აბსურდები. პირველი აბსურდი იყო თვითონ ოპერაციის დაგეგმვა, რომელსაც აბრალებდნენ დაზურის ცუდ მუშაობას, მაგრამ მე ეს ასე არ მგონია, kehrzot. უაბსურდის თეატრი იყო 122000-იან კონტინგენტით შეჭრა 45 მილიონიან ქვეყანაში. ਉਦੋਂ 40 მილიონი აქვს ქვეყანაში რომელიც ამისთვის ემზადებოდა და მას ამზადებს და სუფლიოს ყველაზე ძლიერი სამხედრო პოლიტიკური ბლოკი NATO. ხომასია რვა წელი მიმდინარეოდა საფორტიფიკაციო ნაგებობების შენება. მეორე ეს ეს ერთი და ამავდროულს აი ამ შენ ერთებით თან ეს კონცენტრირებულად რომ დაუშვით რეგიონში მოხ탈 იყო მაგალითად დონბაში ეს კიდე გასაგები შემა ამ ეშენერტე ვიყო გაფანტული და იყო პარადოქსი 19000 ანია ესე იგი შენერტ თუტობნეკიევს რაც რაც ერთად მე მგონი ისტორიაში არაა ყოფილა ჯერ მეორე საოცრება რა არის რომ მთელი ამ ოპერაციის მანძილზე არდაზიანდა მთელი ერეგი კომუნიკაციები ჯერ პირველი არდაზიანდა გაზსადენი არდაზიანდა ამიაკისადენი მილი მოგხსენებად არც ერთი ხიდი დინერედნეປະზე საიდანაც მოივარტებდნენ უწყვეტ ნაკადს შეიძლება იარაღება ესე იგი ფრონტის ხაზისკენ არდაზიანებულა აქ ახლა ისმის კითხვა როგორ შეიძლება არ ამერტო ხიდი დაუშვათ რომელსაღარ თული ინფრასტრუქტურული ნაგებობა არამედ სანამ თვითონ რუსულ პაბლიკებში და რუსულ სამხედრო პოლიტიკურ წრეებში არ ატყდა ამაზე ესე განგაში არ զიანდებოდა არ დაზიანებულ არ შეხებდა არც ერთი რაკეტა ან რაღაც სხვა ჭურვი იმ კომუნიკაციებს რომლითაც ეს შეიარაღება მოემარტებოდა ფრონტის ხაზს. ეს იმდენად ახლა წარმოუდგენელი რამ არის რომ გასაგებია რომ შეიძლება მოატყუო და უშოთ საზოგადოება ერთი ადამიანი მოატყუო და უშოთ მუდმივად როგორ უნდა თქومია ხო ორი ადამიანი თე საზოგადოება ყოველთვის შეიძლება მოატყუო да боле мере გადავიდნენ უკვე ეს რა ამ ამ პიქსმიяхზე რაღაც გადავიდნენ ინფრასტრუქტურის განადგურებაზე აი ახლა დავიწყოთ ჩვენ ანალიზი ეს და არა მარტო ეს მინდა ვთქვა იქ ეკონომიკურ დგენელზებს ვისაუბროთ რომელიც აბსოლუტურად ესე იგი სრულად საწინააღმდეგო ხაზით მიემართება ვიდრე ეს არის ფრონტის საჭიროება აი საინტერესოა შენიაზრი რასთან გვაქვს საქმე даки denn გამომდინარე მე ბოლოს გავიდეთ ალბათ არის თუ რა შესაძლებელი შვიდობა რასთან გვაქვს ეს რა არის რა ფენომენია მოგესალმებით ბატონო სოსო მოგესალმებით თქვენს მაყურებელს მადლობა მოបატეჟებისთვის მართლაც ძალიან უცნაური ომია თუ შეიძლება ასე ითქოს იმიტომ რომ იმას რომ თავი დაوانებოთ რა ტერიტორიაზე მიმდინარეობს და რეალურად რა ტერიტორიასაც ის მოიცავს ფაქტობრივად ალბათ ნმეორე მსოფლიო ომის მეორე ყველაზე მასშტაბური ომია, არა, რა თქმა უნდა, აა დაუშვათ ტყეების რაოდენობით, ხოლეპლის რაოდენობით, ხო, იმიტომ რომ ვიეტნამის ომს ვერ მივახლდებ, არამედ იმ გეოგრაფიულ არეალზე, რაზეც მიმდინარებს. Ну, დავიწყოთ პირველი. ხა პუტინს რა დეკლარირებული biznesებიც ქონდა, ფაქტობრივად, რომ ნებისმიერ შემთხვევაში გამარჯვებისთან დამარცხების ნებისმიერ შემთხვევაში ან დაზავების შემთხვევაში ის კი მიიღებს უარეს შედეგებს. ანუ პირველი და მთავარი ხო, ну იქ პრინციпში ხო დენაციფიკაციაზე და იმაზე არ ვისაუბროთ, ანუ სტრატეგიული მიზანი თავი მისი იყო ნატოს დასუსტება, ხო? და რუსეთის ძალის, ესე იგი, საპირწონე წარმოჩენა وبي პოლარული სამყაროსკენ რაღაც გადადმული ნაბიჯები, იმიტომ რომ ყველა ყველა იმაში ვიდეო მიმართვაში ამაზე დითხან საუბრობდა. მაგრამ ფაქტია, რომ მიიღო ის, რომ აგერ შეიძლება დღე-დღეზე შვედეთი და ესა ფინეთი და შვედეთი დღე-დღეზე გახდნენ ნატოს წევრები, ხო, რომლებიც იყვნენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ნეიტრალური ქვეყნები, აგერ ფინელებს კონდათ კონსტიტუციაშიც კი ქონათ ის ჩასწორება რომ დაუშვათ აღიარებდნენ ჯერ საზობთა კავშირის ინტერესებს და შესაბამისად არ იქნებოდნენ დაピვისპირების ველი დასავლეთსა და სამხრეთ დაピვისპირების ველი დასავლეთსა და საზობთა კავშირის შემდგომ უკვე რუსეთში და ფაქტობრივად ეს იყო ერთ-ერთი ისეთი მთავარი წონიანი არგუმენტი აიემ რატო უნდა ყოფილიყო დაუშვათ სხვადასხვა ქვეყნები პატარა ქვეყნები ნეიტრალურები იმიტომ რომ ფინეთის შემთხვევაში ეს ნეიტრალიტეტი ამართლებდა იმიტომ რომ გრძეობით და აა ბოლო წლების განმავლობაში არის ცხოვრების დონით, ეკონომიკური კეთილდღეობით და სხვადასხვა ინდიკატორებით არის ერთ-ერთი ყველაზე აა გამორჩეული ქვეყანა არამედ ევროპაში, არამედ თურქეთში, მაგრამ ესეც უკვე გამოიწვალა პუტინს და შესაბამისად აგერ დღეს ეს რიქში დგას ამათი გაწევიანება ნატოში და მეორე რაღაც დამოკიდებული ერდუგანზე, რომელიც არის ძინა აღმდეგი. აა ეს რა თქმა უნდა მისთვის სერიოზული ის იქნება. ზიან მეორე, ანუ თვითონ ნატოს კონტინგენტი როავიღოთ ევროპაში, ნატოს კონტინგენტი ჯარისკაცები, სამხედრო ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ ძალიან დიდი რაოდენობით ისდება, ხო? ანუ ეს მეორე მიზანით დავუშვათ, იგივე მიგზევლი ვერ იქნება და პირიქით საპირისპირო შედეგს იღებს, ხო? ა თქვენ სწორეთ აღნიშნეთ საკმაოდ ისეთი დაacquireება. ეხლა არავინ ვარ დაგვაბრალოს რაიმე კონსპიროლოგიის. ჩვენ უბრალოდ ფაქტებს აღნიშნავთ. უკრაინა ომის დაწყების დღიდან იქამდე სანამ რუსეთმა არ შეუწყიტა ევროპულ ქვეყნებს გაზის მიწოდება, ფაქტობრივად ყოველდღიურად იღებდა ძალიან დიდი რაოდენობის ტანხებს ამ გაზის ტრანზიტში. ამის შესახેფ რა თქმა უნდა უკრაინული არც მედიას საშუალები არცა უბროდნენ არც რუსები აღნიშნავდნენ არ აღნიშნავდნენ იმას რომ რატომ შემთხვევით არ ხდებოდა იქ რანაირი ჭურვები ამას და ფაქტობრივად გამდენიმე თვის განმავლობაში ეს გასადენი იყო აბსოლუტურად უნებלאდ გადარჩენილი რაც აი ესეთი დაპირისპირების პირობებში არის არამოუძგენელი აბსოლუტურად ამიაკისადენიც ამიაკისადენის ნუ მეუთე ხა ომი მიმდინარებს და ესეთი რომა ტრაგედიის მომსწრენი ვართ და აიერ ფაქტობრივად ვირტუალური და პირისპირების რეალური საფრთხე ახსენებს მაგრამ ეს ომი უნიკალური იყო იმითაც რომ დაუშვათ იგივე აა თყვეთ აყვანისას ხო მიიქედან გამომდინარე რომ ა ნობრიუად და ვიზუალურად საკმაოდ გვანა ნუ ერთმანეс უკრაინელები და რუსები რაღაც უკრაინელები იყენებდნენ აა ესე იგი იმ სიტყვას რაღაც სპეციალ აილინიცა აილინიცასთან ამის შესახებ ისე თუ ესენი ვერ ანუ ვერაც ხოვებდნენ დაუშვათ ოკუპანტს და მსხვერპლს რომ ესეც ბევრ რაღაცაზე მოწკმობს და იმაზე თუ რაუდენ რაუდენ ტრაგიკულია და რაუდენ ესეთი ორაზროვანია ეს ომი მაგრამ айом ყოველფრის მიუხედავად ამ ყოველფრის მიუხედავად იგივე ცეცხლის შეწყვეტის შესახებ დაზაオーობის შესახებ საერთაშორისო ინიციატივების საერთაშორისო ესე იგი თანამეგობრობის ხმა სამწუხაროდ არის მის ანუ ამ შემთხვევაში ჭარბობს იმ ორგანიზაციათა იმ პოლიტიკური პირების და იმ ქუეყნის ლიდერების ხმა რომლებიც მოუწოდებენ ომის გაგზელებისკენ გამარჯვებან ჯერ რა შეიძლება იყოს უკრაინისთვის гамәржობა, ეს საერთოდ საალკესა საუბრო თემაა. რუსეთისთვის რა შეიძლება იყოს гамәржობა, ამიტომ ვერ ვერცერთი მხარე ვერ გამოვა რეალურად гамәржობული ამумისგან, თუ გავითვალისწინებთ იმ ეკონომიკურ სამხედრო შედეგებს, რაც მათ წინેલીთ. ჯერ კიდევ და ჯერ შეიძლება ითქვას, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ არის ერთგვარი ელუדיה. კი, რეუדיה იმისკენ რაც იქნება. შესაბამისად, ვერცერთი მხარე ვერ იქნება гамәржობული. ა ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ვინ არის დაуშვათ ამ ომის ერთ-ერთი მთავარი ბენეფიციარი, ხო? რომ თავი დავანებოთ დაуშვათ იგივე ევროპულ ქვეყნებს, თვითონ ცალკეულ პირებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ უკრაინაში გამოჩნდიებიანი ქაური კეზერაშვილები, რომლების ომის განმავლობაში შეიძლება და აგროებენ საკმაოდ თით კონებას. I'm talking over, როცა ვიდავანებოთ და ქვეყნები ქვეყნების მასშტაბზე რო გადავიდეთ, რა თქმა უნდა, იქნება ორი ბენეფიციერი ეს არის შერტებული შტატები და ჩინეთი. შერტებული შტატები, იმიტომ რომ მისთვის საკმაოდ ესეთი წირის ფინანსური რესურსის გაღებით ფაქტობრივად ძალიან დიდ იმას ბიუჯანს აღწევს. შეიძლება პარალელი იგივე მეორე მსოფლიოომთან, რომლის დროსაც დაუშვათ იგივე შერტებული შტატები, იყო ძალიან ა ფაქტობრივად აი ეს ბეიبي ბუმი, ეს ეკონომიკური ისეთი ხანგრძლივი წარმატება მოყვა, სწორედ მეორე მსოფლიო ომის დროსაც მთლიანად მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყველა ქვეყანა იყო განადგურებული და ამ დროს შერეთებულ მასშტაბებში განავითარეს წარმოება, იგაფორმეს სხვადასხვა ხელშეკრულებები, მარშალის გეგმები, რომლებიც ნაწილობრივი თვალსწინებდა თვითონ ამერიკული პროდუქციის გამოყენებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ შემთხვევაში იგიო ჩინეთს, რომელიც აა რომელსაც ხელი ეხსნება, რუსეთის ბუნებრივი რესურსების ხელში ჩაგდების კემწყალებში მაგრამ საკმაოდ ისეთი მისთვის დემოკრატიული და ისეთი ფასებიდან გამომდინარე მაგასთან დაკავშირებით უნდა ვთქვა რომ დისკაუნდ დისკონტით ყიდის რუსეთე ენერგომატარებლებს ჩინეთს ზოგადად ჩინეთი ცდილობს მაქსიმალური სარგებლო ესე იგი იყოს ამისგან და ფაქტიურად აი ეს ომი უკრაინაში მასთვის მართლაც დიდი დივიდენდების მომტანია, თუმცა ახლა საერთოდ ძინვარიანტულია ისტორია. კი, რა დროს რა მოხდება და საერთოდაა ნაუფრინდება ეგრეთ წოდებული შავი გედი არავინ არის ის. ახლა თუ ჩვენ გავითვალისწინებთ ჩინეთის შიგნით მიმდინარე პროცესებს, ამერიკელების განუწყვეტელ მცდელობას რომ გააკეთებინონ ჩინაც იგივე რაც რუსებს გააკეთებინეს სიტყვაზე იგივე ტაივანთან მიმართებაში. ნუ მსგავსი ხომ და ასევე დაუშვათ იმ მოდი ასე ვთქვათ, ინსტრუმენტებს, რომლებსაც მათ აქვთ ამისთვის. და რომელსაც ეძვის სიძიმპინი განსაკუთრებით ამ ბოლოს როცა გამოიყვნეს ხუძინტაო და ახლა ტერორიმიდის ჩინეთში. აა არავინ არ იცის შესაბამისად როგორი ვინ რა ვინ იქნება ბენეფიციარი. თუმცა გავაგზავნოთ ახლა რუსეთის საკითხი. ეს მე განსაკუთრებით იმით უსვამ რუსეთს ხાસ რომ მეური ჩვენი თანამოქალები რომელიც დაუშვათ სრულად სამართლიანად ვერ იტანს და არ უყურს ის რაც ხდება უკრაინაში უკრაინის თავრობაში ამომისგან დამოუკიდებლად და ძალიან ისე იგი სწორი ხედვები და შეგრძნებები აქვს იმათან დაკავშირებით რომ ძალიან გوانან იქ მოსული ესე ვთქვათ რევოლუციონერები ვარდების რევოლუციონერებს ძალიან სწორი პარალელია. ერთი ერთი და იგივე ცენტრიდან დატრენინგებულები არიან და კცევითაც და ესეთი ცოფით გადალესილი სახეებითაც გავნან და თანაც ერთმეთც ხარს უჭერენ, ხო? ამ ამის გამომხარს უჭერს იგივე პუტინს. პუტინის ხელისუფლების გონია რომ ეს ამის საპირწონია. ამიტომ ხასუსო მე რომ არ არის საპირწონე, ეს ერთი ძალის, ორი წარმომადგენელია, რასაც ადასტურებს აქტები რომელს რომლის რომელსაც შევეცდებით მოვიყვანოთ ამ გადაცემაში და მიზანიც ეს არის ჩვენი რომ ეს გულშემატკივრობა აქეთ და იქით ხარ ის ჩვენთვის ის არის რა გვავნებელია ეს არის ფეხბურთი ესე იგი რომ უგულშემატკივოთ ორი ძალა ერთმანეთს ორი ანუ უბრალოდ ორი ძალა კი არ ებრძვის ეს არის რაღაც გეოპოლიტიკური gladiators-ები რომის ძემოთაცგანან მანიპულატორები ასე უნდა შევხედოთ ეს არის აი ავიღოთ ახლა მაგალითად ამის დამადასტურებელი ფაქტჯერ ხობთქვით აი სპეცოპ, თვითონ სპეცოპერაცია ამის ნათელი დადასტურებაა. ნათელი და უამრავი ფაქტი შემიძლია მოვიყვანო. ახლა ავიღოთ დავუშვათ იგივე ეგრეთ წოდებული აი იგივე დავუშვათ ეს ორმაგი აი ეს კოგნიტიური დისონანსის გამომწვევი მოქმედებები რუსეთს ხელისუფლებაში. იმ დროზე ესაც იზუმიდან ესე იგი კამალებული გამორბოდა ეგ ნაკები და უშო პირველი საтанკო არმია ხო საგვარდი საგვარდიული არმია პირველი და ეგ დატოვის 60 ტ 90 პრარივი ყველაზე მაგარია და უტოვის ეგ უკრაინელებს ამ დროს მოსკოვში მიმდინარეობდა ესე იგი ზესალაკის მიწღwnილია კალაკის ადმისი ეგ ზეიმი და გახსნეს იქ რა ეს მოსკოვის თვალი რომელიც ო ის აუც აღლა არ კონსპიროლოგიაში არ ჩაგვითოლოთ, თუმცა კონსპიროლოგია იდიოტებს გონიათ მარტო ეს, რომელიც ლონდონის თვალის ასლია, ცოტა დიდია, იგივე სიმბოლიკა, იქ სხვადასხვორეს, ვისაც აინტერესებს რა არის ლონდონის თვალი, გაეცნოს შესაძლო ამ ლიტერატურას, ღიაწაროებჭია. ხო, ესეთ ეს რამაც გამოიწვია საოცარი, ესე იგი კოგნიტიური დისონანსი. შემდეგ როდესაც გამოცხადდა ესე იგი мобилизация და ესე იგი რუსებს ვინც ახლა განწყობილია ისე რომ რუსეთე არ დაიშონ. ну, су су патриотов ესე დავარქოთ. ეგონათ რომ მე გეშველავ ამ დროს უეცრად იkve პარალელურად მედვეჩუკი გასვლას აზოველში. ხო, კიდე იყო. თან მათ შორის იყო აზოვის ბატალიონის ლიდერი. რა თქმა უნდა, იმ ის ის ხალხი ის თან ბრძოლის მოტივაცია, ზი. ხო? და ყველა და პარადოქსი ისაა რომ აქეთა მხარეს ესე იგი ამ გულაპარაგებებში კოლომოისკია და იქეთ მხარეს კიდე ვინ არ შეაბრა მო აბრამოვიჩი ანუ რუსეთი აბრამოვიჩი და უკრაინა კოლომოისკი. Ну ახლა მოგეხსენებათ ვინც არიან ესენი ხო? ახლა და რა თანამდებობა აქვს და ужот სოფლი ებრაელთა კონგრესთა უჟდომარე გახლოთ კოლომოისკი და ზელენსკი მისი креатураა, გამанდასვა. ეს და კოლომოისკი აიყო სანქცირებულთა სიაში ორი წლის წინ. დიახ წეთ საახში გამოქვეყნებული რაღაც ამის მორიგი ნიუსის შემდეგ ეს მოხდა პირდაპირ სანქცირებულთა სიაში კოლომოისკი რომელიც იყო ზელენსკის ფინანსური დონორი და ეხა საინტერესოა კიდევ ადევს ეს სანქციები თუ ეხა ომის დაწყების შემდეგ მოუხსნეს არა აბრამოვიჩიც იყო ომის დაწყების შემდეგ და ეს ომის დაწყებამდე იყო ეს ომის დაწყებამდე იყო და აბრამოვიჩის შუა შუამდგომლობა ვინ გააკეთა რომ თვითონ უკრაინელებმა და ვინ араხამია араხამია ეს ის ის ისერახamia, რომელიც რომელსაც აფანებს ხავს ეს ესე ჩნობისთვის ფანებს ხავს. ახლა ესე გავაგზელოთ ხომ აი ეს უამრავი რამ რომელიც იწევს აი მას იმაში რა ქვია რუს ჯერჟავნიკებში მოდი ესე დავარქვა აი მაგ კარგი ტერმინი აქვს მათ ესე ბელეკალინია. იმ კрунч ხופს იწევს ესე იგი. ხო და და შედეგი რა არის ახლა? თან არის ტოტალური ტყუილი ორივე მხრიდან, ვინდა ვთქვა, ტოტალური ტყუილი, პროპაганда ორივე მხრიდან მუშაობს. ნუ თან როგორ მუშაობს ესე იგი, რომ წავიკითხოთ, რომ მოუსმინოთ კონაშენკოვის, უკვე გონი უკრაინაში საერთოდ კაცია გარდარჩა, ხომ? სხვებს არც ხო არ ხებიაკლევენ. უკრაინელებს რომ მოუსმინოთ, ისინი უკვე იქ არიან მოსკოვში. ანუ აი ეს რაღაცა აცარი ომია მართლაც. აគ្នდან ამ омს რა თქმა უნდა აქვს პოტენციალი იმის რომ გადაიზარდოს უმეტესად თერმობირთულ омში ეს ხშირად ხდება ხოლმე ადამიანს გონიათ რომ რაღაცას მართავენ და ამ დროს ხო აი რა სიტყვია 일ონ ماسკის როლზე ამის რაღაც საინტერესო ძინერადებები წარმოაყენა 일ონ ماسკი არის ცნობილი ძალების ფრონტმენი ხო ის და ყველაზე მდიდარი ადამიანი სოფლიოში ხო სწორად ასია კი ახა 일ონ ماسსთან მიმართებაში მე მაქვს ჩემი სუბიექტური მოსაზრება არວ່າ არც მისი იდეების დიდი მოყარული არც მისი პიროვნების და ზოგადად კომპანიის საქმიანობის სპეციფიკას არ მომცნობს იმით რომ თვითონ დიდი ხნის განმავლობაში მალავდა გადასახადებს იმის გათვალისწინებით რომ არის ყველაზე მდიდარი ადამიანი იგივე იქ თვითონ შრომითი პირობები მის კომპანიებში საკმაოდ აა ცუდ მდგომარეობაში იყო. თვითონ რო ავიღოთ მისი ბიოგრაფია არის გამდიტრებული მისი ოჯახი აპარტეიდის დროს სამხრეთ აფრიკაში. თვითონ არ არის დაბადებული შერტებ უშტატებში და ეს არის ერთ-ერთი ერთ-ერთი ის მომენტი, ვისაც პრეზიდენტად ვერ იყრის კენშს. მაგრამ ნუ აი მე პირადად მაგ ნე ის საკმაოდ ნეგატიური გამოკიდებულება მის მიმართ, მაგრამ მისი განცხადება რო ავიღოთ და იქამდე მის მიერ а миси, ესე იგი, Starlink-ი არის ესე იგი წოდებული მაღალტექნოლოგიური ინტერნეტი, რომელიც იყო უკრაინელებისთვის სასიცოცხლოდ საჭირო და მან ფაქტობრივად ომის დაცვებიდან უსასკიდულოდ გადასა, როგორც თვითონ და მისი კომპანიის არამატგინლებები აღნიშნავენ, 80 მილიონის ღირებულების იყო, არ ვიცი ეს თვითი ღირებულება იყო თუ საერთო ჯამში, მაგრამ რაც არ უნდა იყოს 80 მილიონი დოლარი საკმაოდ солиდური თანხა და ამ ამ აღოტექნოლოგიური ინტერნეტს იყენებდნენ არამხოლოდ მშოვლებრივი რიგითი მოხალაგები, არამედ უკრაინელი სამხედროები, იგივე აი მ კავშირითვის და საკმაოდ დიდ როლსად თამაში უდიდეს როლს უდიდეს როლს თამაშობდა შესაბამისად ხო მას ახასიათებს ესეთი ცოტა ექსტრაორდინალური განცხადებებით და უშოთ იგივე პირდაპირ ეთერში და უშოთ იქ მარი ხუანა გააბოლა ერთხელ და ასე შემდეგ მაგრამ ცოტა მიწაზე რო დაუშვოთ ხო ეს არ იქნებოდა მხოლოდ მისი მოსაზრება თან ისეთ სენსიტიურ თემაზე როგორიც არის ომი ესეთი ომი როდესაც ყოველდღე ასობით ადამიანი ა იღუპება. ა ის საკმაოდ მჭიდრო კავშირშია მეტრანკლებად რესპუბლიკური პარტიასთან და მის დაუშვად გარემოცვასთან ტრამპთან. ტრამპთან პირდაპირ და არ უნდა გამოვიცოთ ის რომ დაუშვათ ეს იყო რაღაცა რესპუბლიკური პოზიციის ოფიციალური პოზიცია თუ არა, რაღაცაი კულვარულად მისი რესპუბლიკური პოზიციის გახმოვანების მცდელობა. თან ეს იმის გათვალისწინებით რომ ნებისმიერი ომი რესპუბლიკელებს თუ არის ეს შანსი სამხედრო სამრეწველო კომპლექსის მიმართულებით, იმიტომ რომ ეს არის იგივე ამ უდიდესი კორპორაციების თუ ახალი რე recordულად დიდი რაოდენობის შეკვეთების მიღების შესაძლებლობა იური და რესპუბლიკული პარტია ყოველთვის ასოცირდება იგივე ამ სამხედრო-სამრეწველო კომპლექსთან თუ ეს დემოკრატები ასოცირდებდნენ საბანკოსფეროსთან ეს საკმაოდ განაწილე ისე აიქთ განაწილებული შერეთებულ შტატებში და აი ამ ყელაპრის გათვალისწინებით მაინც რომ აი ეს პოზიცია დააფიქსირა იგივე ესე იგი ყირიმის აღიარება ურჩია უკრაინელებს და ა ოკუპირებულ ტერიტორიაზე სხვა ოკუპირებულ ტერიტორიაზე უგანში დონეცკში და ასე შემდეგ ა რეფერენდუმის ჩატარების ინიციატივით გამოვიდა უფრო არა ისეთი რეფერენდუმი როგორც ეხა ჩატარეს იარაღები რო კონდათ იქ მიშოერილი და თანხმის მე მიცემას როთ ხდენ მაგრამ იმის გათვალისწინებით უნადა დაბრუნებული ყო ადგილობრივი მოსახლეობა და მშვიდობიან გარემოში ჩატარებული ყო ეს რეფერენდუმი და მოსახლეობას თავისი პოზიცია დაფიქსირები და იქთან დავურთო, იმიტომ რომ წინა ღერში შემთხვევაში ძალიან ახლოს ვართო, დავუშვათvirtual დაპირისპირებასთან. ნუ ეს შეიძლება ერთი ადამიანის პოზიციაც იყოს, იყოს რაღაცა ბიზნესტრეების პოზიციაც ხო არ არის ეს ახლა, ნუ მაინც ახა ამ ადამიანის კარკვული გავლენები. ამას მოყვა ის, რომ ნუაც ვიხილეთ ფაქტობრივად კიდაღამ სახელმწიფო ტრად გამოაცხადეს უკრაინაში და პერსონა ნონგრატად და შეზამთად მეორე შეუწყვიტა Starlink-ის მიწოდება. აა არა არა მე მე ისე ვაღად მე ისე ვაღად აღადგენინეს იმიტომ რომ დაუშვათ იგი ალბათ თეთრი საგანდი პენტაგონიდან პირდაპირ პენტაგონიდან კი ბატონ იმიტომ რომ მისი კომპანიები ტესლა და სხვა კომპანიები საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ბერმა არისის სახელმწიფო субსიდიებზე იყვნენ სახელმწიფო субსიდიებზე იყვნენ და ეს არ არის ის რომ დაუშვათ აი ესეთი ნიჭიერი ბიზნესმენი გამომგონებელი და რაღაც ეს ეს ਦੀ ਦੀ ਖニス განਵਾਲობაში ამ სამერიკული სახელმწიფო ਫੂਲੀ ਆ ਚਾਦებული ამ ਇਸ ਕੰਪਨੀਏებში ਸਾდაც 5-6 ਮਿਲੀਅਨ ਡਾਲਰზე მეტი ਤੇ შეਸਾਮੀਤ ალਬਤ უკვე მოਤხოვეს რომ isso gaigzelebina ਮਾਰਾ თვითონ ਇਸ ਪ੍ਰੋਸੈਸੀ ਇਸ ਪ੍ਰੋਸੈਸੀ ਐი რაც ਨੈਬਾਤਾਗਿਵੋਨ რაც ਮਿਸ ਗਾਂਛਾਦੇਬਾਸ ਮੋყਵਾ ძალიან ਕਾਰਗਤ ਆ ਆਚੁਣებს ertrames რომ ਮੈਸਮਿਸ ਰੋ daušvat ਇਸ ਖਲਖੀ ვინც ყოველ ਦਿღიურად იਬੋਂਬੇਬਾ ვინც უახੋ ਹੋ ਇਸ ਆਦਮਾਨੇਸ ਕਾਰਗავს მათ რა თქმა უნდა ადეკვატურობას ჩვენ ვერანაირად ვერ მოვთხოვთ ხო? იმიტომ რომ ნუ ემ ემოციური ფონზე არის რა თქმა უნდა, მაგრამ იგივე ამ შემთხვევაში დიპლომატები, იგივე ამ შემთხვევაში სახელმწიფო სახელმწიფო აპარატის წარმომადგენლები მეტ პასუხისმგებლობით და მეტი მითუნა ეპყრობოდნენ ამ ყოველフェს და აი მაგალითად ანდრეი მელნიკმა, რომელიც არის უკრაინის ელჩი გერმანიაში მომენტალუ ის გამოიჩევა საკმაოდ ამ სკანდალური განცხადებით მომენტალურად უპასუხა მას ტვიტერზე ماسკს რომ ცოტა არაცენზურული ლექსიკა fuckoff ანუ ნუ ესე იგი და მე მასკმაც უპასუხა რომ გავითვალისწინე შენ ერჩევაო და შესაბამისად აღარ ვაპირებ ამის და სტარლინგის მოწოდებას რომ მე როგორიც შანსი შეაცვლევინდეს მოსაწრება. ანუ ეს რა რაზე მეტყოლებს, იმაზე მეტყოლებს, რომ ანუ ფაქტობრივად არ არის ხალხს ეხა თქვენ წარმოიდგინეთ маски, რომელიც არის ესეთი გავលენების ადამიანები, ყელას დედარი ადამიან მას მის წინ აღმდეგ რო ესეთი ესეთი ეს ესეთი რაღაცეები მოყვა ამ ყველაფერს rígiti mokhalakhe ro afixirebes ai giive pozitsias ai mark shemtkhroshi ra ikneba kho sheileba elementarulad gadatelo an ამ შემთხვევაში როგორც უკრაინაში, ან როგორც რუსეთში, საპილისპირო აზრი ფაქტობრივად არის აკრძალული, ხო? ანუ არის სიმართლის სამინისტრო უკრაინაშიც და რუსეთშიც და ის სიმართლის და დასავლეთში პრინციპი, ის სიმართლის სამინისტრო წვეც რა არის სიმართლე და რა რა არის სიმართლე, ხო? აი აქ ერთი ნიუანსია რომ დაუშვათテრორის ხარიშით აი ამ სიმართლის პირდაპირ ფიზიკური ზეწოლის გამოყენების თვალსაზრისით უკრაინელები უსწრებენ რუსეთს ახლა რუსეთში დაუშვა თუ არის ესეთი YouTube-ზე არქეებსაც რეზიდენტები სატიკ კრიტიკას უისმენ სატიკს წარმოუდგენელს და პრინციპში არ არ ხედა ტერორს იქ პირდაპირიテროריה და ასე შემდეგ ამგوارები რა ეს უნდა აღიარნოთ პირდაპირიテროריה ეგ უნდა აღიარნოთ უნდა აღიაროთ ისიც რომ აგერ უკრაინის ხრიდან მოლაპარაკების დასაწყისში ერთ-ერთი მოლაპარაკებელი არხამიესთან ერთად იყო იქ 5-6 კაციანი დელეგაცია იყო ადამიან ჩაცხრილეს სახში საკუთარ სახში შეიძლება გაავცელეს ის ინფორმაცია რომ ღალატში ედებო და უბრალოდ შემდგომ პირიქით გმირულად დაიგუპავს ახლა ეს პერიოდთან არც არავი ნორმალავს ამას ყველაზე უფრო საინტერესო ის არის რომ რაღაც შექმნა დასავლეთმა ისეთი მონსტრი, რომელიც რომელიც შესაძლოა ფერს უმართლებს. აი აბსოლუტურად რაც არ უნდა გააკეთოს, ესე იგი იმ აღონ შენარჩუნდეს, აი ეს ვითარება. ახლა ეს ვითარება ამ ვითარების შენარჩუნებაზეც უნდა თქვა. აა ახლა დავაკვირდეთ ჩვენ პროცესს ფაქტებს. 24 თებერვალს, როცა გამოცხადდა ეს ეგრეთ წოდებული სპეცოპერაცია, დამთავრდა პანდემია. მომენტალურად. ხო. ეხლა დავაკვირდეთ ახლა ესე იგი და ეს მე გამიმეორებია არ მიყვარს ერთად გამიმეორები მაგრამ իմაჩნია რომ ეს ძალიან პრინციპული საკითხია იმიტომ რომ აჩვენებს ჩნობიერების სინატლელზე ამოაქვს პროცესის თავი საკითხი და 24-ში ესე იგი მანამდე ყოველდღე მთელი მსოფლიო ესე იგი დილაი წებოდა სტატისტიკის იმითი და ვხედავდი ჩვენ ჩვენთანაც ჩვენ საყვალ გმირებს ბატონ ამირანს და მის ამქარს ხომ და უეცრად აქაც და იქაც ეს გაჩერდა. ანუ და დავაკვირდეთ ესე იგი თვითონ ლექსიკა პროპაგანდა ერთი და იგივე დარწმუნებული ვარ ცენტრებში შემოშეულები და რა მოხდა უხილავი მтері მოგხსნოს უხილავ ტერს რო ებზოდნენ რა მეთოდებით ებზოდნენ კომენდანტის საათი იმან გამიმარჯო უხილავ ტერზე აი ფული ვაქცინე და ასე შემდეგ და სვანი ესე იგი საოცრებანი მართლაც რაც ხდებოდა აი ვიცრათ ერთმანეთისთვის ახლა კი დიეს ხო შვის ბანერები хорошо, хорошо. Ану иси гиჟе, რომელიც დაკავშირებული იყო ადამიანების უფლებების დრამატულ შეკვეცასთან და ფაქტობრივად ადამიანის გადაგცევას, იმ მოტივით უხილავ მტერს ებზუდდნენ ადამიანების შერეკეს. ხო გვახსოვს რა ხდებოდა კანადაში, ავსტრალიაში, საქართველოს შერ კომენდანტის საათ რო გამოაცხადეთ, цოლი რო არ შეიძლებაოდა წინ ძარელი ხო? ეს ჩვენ ზეზრუნვის, ანუ აბსურდის მიჩვევა, ხო ადამიან? და 20-ში უეცრად ეს გაქრა. თან გაგრა არა დაღმავალი იმის დროს არამედ პიჩ აღმავალის აღმავალის ვითომ პიჩში ანუ და უხილავებ წერი უცრად გაخته ხილული ანუ კოვიდი გადაიქცა პუტინად პუტინ პუტინში გარდაისა ხა ხო და ზუსტად ესე იგი ის ტერმინები აღონ ხილული გაخته ხო და ის ყველაფერი იზ ითიც ვიყავით მოხიბლული ამ პანდემიზით, გადავიდა ზუსტად ამ ომის თავად ამნაშავეზე. Message box-ის და ყველა აბსოლუტოთ, თელი 메시, ან გლობალური 메시ჯბოქსი. ახლა თვითონ ახლა პუტინმა ძნელია ახლა მას ყველაფერი უნდა და შეიძლება დააბრალო, მაგრამ ვერ დააბრალებს სიბრიყვეს. კი. და არა ინფორმირებულობას. ახლა რა თქმა უნდა, ის ამ როლს ასრულებს სრული სრულიად, ესე იგი, შეგნებულად. რასაც ადასტურებს მისი ეკონომიკური პოლიტიკა. რუსეთი არ გასულა არც ერთი გლობალისტური ორგანიზაციიდან. ખાસ უსო არც ერთი პირიქით ის ანუ პუტინის ხელისუფლებისა კიდევ უფრო გააქტიურებულია ამ იმარტულებით. მოსკოვის ჩატად და ეგრეთ წოდებული ეკუმენა კონგრესი რა არის ეს ეკუმენას კონგრესი? ეკუმენას კონგრესი არის აა ასეიქი ხوია კონგრესი კონფერენცია პასუხისგებლიანი ფინანსირებისათვის. ჰო რა არის პასუხისგებლიანი ფინანსირება? პასუხისგებლიანი ფინანსირება არის, ოდესაც ფინანსები მიემართება დაოს ეკონომიკური ფორუმის მიერ განსაზრულ მიმართულებებით. კლიმატური ცვლილებების ძინა, პანდემიის ძინა, ციფროვიზაციისთვის. და ასე შემდეგ და ამგვარად. და ამ ეკუმენას მიმართამ გზნებარეს, ისეთქვით, ვინ? ვლადიმერ ვლადიმერეს პუტინმა, სადაც ზუსტად ეს გამოიო რა? და ამან რა ქვია? მიშუსტინმა. რა არის ახლა ეს ეკუმენას ვინ? ეს არის გაეროს ორგანიზაცია, გაერო, დაქვემდებარებული დაქვემდებარებული ორგანიზაციები, რომ ათობით დააკეთა ეს, გააკეთა გაეროში, ეს არის რაღაც. იქ ადგები ისო. დიი так лависи контролис коешец არის ეს ორგანიზაცია ეგრეთ წოდებული გაერო ესეც ხო ვიცით აكيدა გამომდინარე აكيدა გამომდინარე მე ეს იმით მოიყვნეს თიაო ჩვენ თანამომქალაქეებს მოუწოდოთ უფრო ესე ვთქვა როგორ თქვა განკერძოებული უფრო დისტანცირებული იყვნენ ამ პროცესისგან და ჩვენ ქვეყანაზე ვიფიქრეთ კარ რა უნდა გავაკეთოთ ახლა ჩვენ ამისაც როგორ უნდა მოვახერხოთ ის რომ ერთმანეთზე გადაკიდებული უკრაინა რუსეთს ომის გამო ქართველები გადავაჩვიოთ ამ ავნეჩევას ხვის ომში ერთმანეთის დახოცვის აი ეს საინტერესო თან იგივე საქართველოსიც ახლა თბილისში ძალიან ბევრ ადგილს ნახავთ განსაკუთრებით ძველ თბილისში სადაც თვითონ რუსები ეთნიკურადაც და მოხალაქეობიტაც ეთნიკური რუსები და უკრაინელები გურდიგოც ძალიან ისე თბილად და შეხმატკვილებულად ატარებენ დროს და ჩვენ ამ დროს აი რაღაც აქ ორი სხვადასხვა ფრონტია საქართველოსში რომ აი რაღაც გამის მართლა ერთმანეთი გადავიმტეროთ აი ამ უკრაინული ომის გამო და თვითონ ისინი ერთმანეთში საკმაოდ ისე თბილად რა თქმა უნდა არა ყველა მაგრამ მე ძალიან ბევრი როგორც კი ძილდებიან იმბარემოს როგორც კი ძილდებიან ძალიან კარგად გზნობენ ხა ჰარმონიაში არიან ერთმანეთთან აა ეს ომი რეალურად აი საინფორმაციო ომიც არის ძალიან დიდი დოზით და შესაბამისად ეს ჩვენი საზოგადოება ორი წლების განმავლობაში რო იღებდა აი ამ ინფორმაციას და უშოთ იგივე კორონავირუსის შესახებ რაღაცა ეხა მეშჯბოქსი იგივე დარჩა სწორად აღნიშნეთ და შესაბამისად ესე იგი ფოკუსირებულია და უშოთ რუსეთზე და უკრაინაზე და ისო და უშოთ რა თქმა უნდა პუტინის თავისი ცოდვები ეყოფა და თავის თანაშაულები და იმედია ერთ შენية დღეს ну quella im ქვეყნის ლიდერთან ერთად აღმოჩნდებიან განსაჟელთა სკამზე, რომლებმაც როგორც მე20 საუკუნეში, მე21 საუკუნის დასაწყისში, ისევე მე20 საუკუნეში დაიწამოიწეს სრულიად არალეგიტიმური და სისხლის აღმღრელი ომები და ამ კამპანიაში უნდა იყოს ასევე ჯორჯ ბუშიci, ბარაკობამაც და სონი ბლერი, კი ბატონო, და ტონი ბლერიც და რომაც უბრალოდ ეს ის კი არ არის რომ ვიღაცა ჩვენთან ეს ხშიrat არის ლიბერალებში გავცელებული. აი და უშოთ ამაზე რომ საუბრობ ეს რუსული პროპაგანდა, არანაირ რუსული პროპაგანდა ეს არ არის. ყველაფერი არის შედარებითი. ხო, რას ვადარებთ? ცერათიც ნეგთიც ვადარებ. ანუ აბსოლუტური ბუნებაში არაფერი არ არსებობს. არც ბოროტება და შესაბამისად არც სიკეთე. და ყველაფერი არის შედარებითი და აი ამ შემთხვევაში, აი სოლიდაც რო მათ შექმნეს ის პრეცედენტი, იგივე კოსოვოს აღიარებას რო აუიყო თავის ძروზე და მათ გამოუშwes ბოთლიდან ჯინი. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, პუტინმა უნდა აგოს პასუხი ყველა თავის განაშაუზე და აა საკმაოდ ბევრი დაგ्रोდა ამ წლების განმავლობაში მაგრამ იმ იმ ვაჟბატონებ მათ უნდა აგონ პასუხი რომელმაც არანაკლებ ის ისტიკით აწარმოეს ხალხო მომები და ახლაც აწარმოებენ ვისი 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 ფული და ვისი არაღით დაიწყო ეს ომი კი კი რა დაუშვათ მისკის ხელშეკრულებები ხელმოწერილი იყო, ხო? ხელმოწერილი იყო და საერთოდ მე ეს ინსტრუმენტი ხელიდან დაუშვათ იგივე პუტინისთვის. ვინ უშლიდა, მაგრამ რაკორფხრივად მე მდინარეობდა, ორივე მხარე დამნაშავეა იმ ცხოვრფში რომ ის. კი ბატონო, იმ ცხოვრფში და ჩვენ, როდესაც ვლაპარაკობთ იგივე უკრაინის ხელისუფლებას და რუსეთის ხელისუფლებას და უბრალოდ უბრალო მოსახლეობისთვის რეალურად ნუ რა თქმა უნდა არის იქ გარკვეული საზოგადოების ნაწილი რომლების აი ამ პროპაგანდაზე არიან აყოლილები და რეალურად ამ მაგრამ რეალურად ეს არის ერთ-ერთი არც უკრაინელების და არც რუსი ხალხის ინტერესში როაშარშედის ეს ხაზზე ხაზი ეს სამიზნად იქ ფრონტის ხაზზე ვერ ნახავთ ვერ ჩვენ ვერც არესტოვიჩის შვილებს ვერც ზელენსკის შვილებს ვერც მელინიკის შვილებს რომლების აი ერთ ხელო пасუხა გერმანული პარტიის ა ერთ-ერთი მალიდერმა დელინკეს ლიდერმა მელნიქს რომელმაც ძალიან შეურაცხყოფელი სიტყვებით მოიხსენია ეს ეს გერმანული მემარცხენე პარტია კი, მაგრამ შენი შვილიო რატო დადასეინოს ბერლინის ქუჩებში და რატო არ არის ომის ფრონტის ხაზზე? აი აქ უბრალოდ ჩაულები რიგითი ნამდვილი ჩეშまりтат პატრიოტი ხალხი იღუპება და რა თქმა უნდა მიმდინარეობს ამით манипулиრება. აქ ვერ ნახავთ ჩვენ ვერც მიშუსტინიშვილებს, ვერც პუტინიშვილებს, რომლებიც აგერ ჰოლანდიის, ჰოლანდიაში პუტინის გოგოები, ჰოლანდიაში ცხოვრობდნენ დიდი ხნის განმავლობაში და ეხა სადარია კაჩუბა არიცის. ეს ის ხო კომიკურია, ებზოდე და უშვათ იგივე ევროპულ იმპერიალიზმს და ასე შემდეგ და შენ მთავრობაში მყოფი პოლიტიკოსების 90% თავის კონებას და ა თავის იმას კეთილდღეობას იგივე ამ პირობითაც შეიძლება მოწინააღმდეგების ბანაკში აბანდებდეს ხო ერთ კომიკურ ფაქტს გეტყვით ახლა ფაქტს ის ჩვენ ახალ ვბრძელოთ იმიტომ რომ ჩვენთან ერთად იმბრძელოთ ჩვენ მომაყურებელმა რა თქო ნოურილსკ ნიკელთან დაკავშირებით მიმდინარეობს ესე იგი დავა პოტანინსა და იმას შორის ყველაზე დიდარია ის დერიპასკა შორი დერიპასკა მუჩიულა პოტანინს ლონდონის ლონდონის მარაგალ საინ ესე იგი არბიტრაჟის შესაძლებლოს. ანუ ნორილსკის ნიკელთან დაკავშირებით რუსეთის ორი რეზიდენტი ერთმანეთს ეკამათება, ესე იგი ლონდონში. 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 ეს იმ დროს, როდესაც ესე იგი რუსეთი აწარმოებს ანტიკ колониалу ромс пудинის ციტყობილს რო ვთქვა ესე ანუ ნეოკოლონიალისტების ძინავდე გაწარმოებს რო მს განსაკუთრებით ангლოსაქსების ძინავდე და ლონდონში დერიპასკა და და ისა რა ქვია პოტანინი დაოპენ იქ წუდენ საკითხებს ახლა ვისაც ცოტა მაინც ესე ვთქვა ნუ კიდევ უამრო ფაქტს ვიტყვი ამასთან დაკავშირებით იგივე დავუშოთ დივიდენდები იმისი რა ქვია გასტრომის დივიდენდ აქციონერების ნახევარი ვინა ღიან, რა თქმა უნდა, ისინი, რა ქვია, ამერიკელები და ევროპელები უხდიან, იმათ, რა ქვია, საათივით ერთ- სამი არ უგვიანდებათ. წარმოვიდგინეს მაშინ, როდესაც ახლა ესევე კომიკური სიროლეათის იყო, ხომ? აი, ერთითვით ადრი ამ სპეციოპერაციამდე ნაბიულინა, ანუ იუდი საინტერესო ისაა, რა ქვია, გვარი. યુટ, ну мэзе бу нёвре я напиули настата. Хемати ხელის უფლების ნებართვით צຂადია, ხომ? განათავსა ეს 400 მილიარდი დოლარი, ესე იგი, იმაში რო არის. Всё штобила нажита не пасильным трудом. Прилетав карва. И вот он. Все гаитанес исет им Европу имеешь, я говорю. ქახალდებში და განათავსეს ევროპულ ფასიან ქახალდებში, ხომ და ამერიკულ ფასიან ქაღალდებს, რომლებიც, რა თქმა უნდა, ძაართვეს, ხომ? ეს ვითომ არის ცოდნე. და ამავდროულს მთელი ეს, რა ქვია, რესურსები მიდიოდა ისევ ევროპაში. ისე რომ ისინი ესექ 7 პაკეტი შემოიღეს სანქციები და ვერაფერს ვერ ყიდულობდნენ. რამაც გამოიწვია ის, რომ დოლარი გამყარდა. დოლართან მიმართებაში რუბლი გამყარდა. და რა თუ გამყარდა, იმით თუ გამყარდა რომ მონხმარებლები ვინც იყვნენ, ვინც ამ იმის, ვინ უნდა იყიდოს ბირჟაზე ის დოლარი, ხომ? ცხადია საწარმოები, რომლებმაც უნდა იყიდოს ევროპაში, რაც აინტერესებს ტექნოლოგიები და საკონელი და ასე შემდეგ. იმას ვერ |"); გამყარდა. აი, როცა მოიწკიrotა ამას და არქვეს რომ, აი რა მაგარი ეკონომიკური ისა გვაქვსო პოლიტიკა. აი ეს კი, მე უამრავ ფაქტია, მაგრამ ეს ცნობისთვის, ვისაც გონიარო, ახლა აქ მიმდინარეობს რაღაც რუსეთის ეროვნული ინტერესები, უკრაინის საერთამო კλαპარაკი, ხა ეროვნული ინტერესებია ლაპარაკი. ხედავთ, ალბათ მეორე ოფლიო მის შემდეგ და არც მაგდროს ყოფილა ერთ ქვეყანაში მოსახლეობის ასეთი აყრა. ნამდვილად. 10 მილიონი ჩიგნით გადაადგილებული ყავდა ევროპაში და ემაში რამდენი გაიქცა და აქ ჩვენთან ექსალგესაკით ხი და სხვაგან. მოსო საკმაოდ ისე აქტიურად ვადენებთ ამ სტატისტიკას თვალყურს და ორი კვირის წინ ესეთი სტატისტიკა იყო, რომ საერთო ჯამში 9 მილიონზე მეც ქონდა დატოვებული უკრაინა, მაგრამ ცოტა საინტერესო მეორე რამ, აა შეშულთა დაბრუნებულთა რაოდენობა იყო სადღაც 5 მილიონამდე, 4-დან 5 მილიონამდე მეტყეობდა. ანუ მოსახლეობის დიდ მანაწილმა, ვინც დატოვა უკრაინა, აა ან იგივე ხალხის შემოbrun და ან შევემოbrun მაგრამ ნუ რა თქმა უნდა აქ იქნება ყეთა აი ისე რომ თანდადერად რომ იყოთ თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ იგივე ნორილისკინი ნორილისკინი კელის თემა იგივე აზოვსტალი და ზოგადად როგორც რუსეთის ასევე უკრაინის ასევე ყველა პოსაბჭოთა ქვეყანაში აი საბჭოთა კავშირის დაშლის და კოლაფსის შემდეგ იყო აი ეს რეალური წლების განმავლობაში შექმნილი აა აი ეს წარმოუდგენელი რესურსების ქონა ქარხნები ხო რომელთა სამრეწველო პოტენციალი გააჩნდა და რეალურად იყო რაღაც პერიოდის განმავლობაში ამ ქვეყნის ეკონომიკური ციფრის ერთ-ერთი ლოкомоტივი და შემდგომ აი ამ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ როგორც უკრაინაში ისევე საქართველოში რეალურად მათი გასხვისება მოხდა არადემოკრატიულად ხო იქ ვინც იყო აი ამ ამ, ესე ვთქვათ, ყაჩაღების ბანდასთან ახლო კავშირში ამ თვითონ ამ ყაჩაღების ბანდის წევრი ვინც იყო, ამათმა ჩაიიგდეს, როგორც აზოსტალი, როგორც ენოროსკინის კლინიკელი, აგერ ჩვენთანაც ძალიან ბევრი იგივე ა ფოჩი იყო უნიკალური გამჩენებელი ქარხანა ამ შემდეგ და ფაქტობრივად antidemokratyული გზებით, აი ესე ნეპოტიზმით, пиради ნაციონობობი და პირადისარგებლიანობის გამო მოხდა აი ამ უდიდესი ქონების განეიავება და და პრივატიზაცია სწორედ და არა პრივატიზაცია და შესაბამისად პირველ რიგში პირველი და უმთავრესი დაზარალებული არის ამ ქონების მ소ხლეობა რომელსაც არაფერი არ აქვს ერთ ამენჩი საომარი და აი ეს 엘იტები რეალურად ეხა ცდილობენ იგივე გადაназнаლებას იგივე აი რატო უნდა წარმოადგენდეს რუსეთს აბრამოვიჩი ამ შემთხვევაში ან უკრაინას კოლომოისკი ხო რომლებიც ორივე არიან თავინან ბოლომდე ყექვემდებარებიან ოლიგარქის განმარტებას, ხო? აი რა არის? კლასიკური გაგები ოლიგარქია, ოლიგარქია კალკოლომოისკის, ოლიგარქია აა ეს ჩელსის ფლობელი აブラმოუჩი, რომელმაც გაყიდა მოუწია ჩელსის გაყიდვა, პინჩუკიც, ნუ უკრაინაში საერთოდ ისეთი კონცენტრაციაა ოლიგარქების, მედვეჩუკიც წეღან აღნიშნეთ, ხო აი პუტინის თავარი ერთ-ერთი ა ისეთი მიზანი იყო არ დაუშვათ იგივე აზოვის განადგურება რომელიც მოიაზრებოდა რუსეთში აზოვი ესე ვთქვა ნაცისტურ ორგანიზაციათ ხო და მართლა არსებობდა ამის საფუძველი იმიტომ რომ ჩვენ ინტერნეტში გვინახავს ბევრი პუბლიკაცია და იგივე დოკუმენტური მასალა იგივე ნაცისტური სვასტიკით როგორ არიან ისინი შეიარაღებულები სისასტიკითაც გამოირჩეოდნენ და რა თქმა უნდა ყველა პrivate ა კონდიგენტართან ნორმალური ისინი სიყვნენ, მაგრამ ნუ ფაქტობრივად საიმიჯოთ საკმაოდ ცუდი ისეთი ნეგატიური ის კონდა პოზიციონირება амаზოს და სწორედ ეს აზოვის ლიდერი და პლუს კიდევ 200 მეომარი გაცვალეს მედვეჩუქში. 엘იტა мати. мати 엘იტა ფაქტობრივად მედვეჩუქში, რომელიც იყო, ну, პროрусული რეალურად ა იმას უხსენები, რომ პუტინმა მონათლა მისი а швили компутина компутина, хо, да შესაბამისად, машин, ну, я не знаю, машинის შევარნაძის ის იყო, რა ქვია, სააკაშვილი, ხო? მაგлогиკით. მაგრამ, ну, ესაცაცა, ანუ რა უფრო მნიშვნელოვანია, იმტრისგანადგურება თუ რაღაც. აი ეს ყველაფერი ареულია. ареულია, а, ამ შემთხვევაში ისიც, რომ რეალურად არ არის ისევ და ისევ, а, საკმარისად გაჟღერებული სამშვიდობო ინიციატივები, გარიძალების მხრიდან რაღაც სამშვიდობო ინიციატივის გაშერება უკრაინის ხელისუფლების მიერ აღიქმება როგორც რაღაც უკრაინაზე თავდასხმა. აი უბრალოდ ეხა უკრაინის ხელისუფლებისქმედებები როდეს გამოჩნდა, მათ კონდაც წინასწარი ინფორმაცია მიმის შესახებ, რომ რუსეთი აი ესეთ მასშტაბურს იწებდა. ყველაფერი ესეიი კონდა, რა თქმა უნდა, მოსახლებას არ ეუმეობდნენ. რეალურად ამ ეფემერული ამ რაღაც წარმოსახვითი ნატოს და ნატოში ევროპის გამო უკრაინელებს პირول რიქში შეიძლება კონკრეტულ პოლიტიკოსებს უღირდეთ იმიტომ რომ მათ სხვა ინტერესები ამოძრავეთ უკრაინის მოსახლეობას უღირდა ეს ამდენი ხანი გაგრძელდება მინიმუმ 1 წლიანი ომი განადგურებული ქალაქები განადგურებული ინფრასტრუქტურა დაღუპული ადამიანები და გაწيرული ცხოვრება. უღიდათ მე დარწმუნებული ვარ, რაღაცა რეფერენდუმის საკითხო ჩაიტარებინათ და მოსახლეობისთვის რომ ეკითხათ აზრი, აი გიგიგვიღილს, აი რაღაცა ნატოში SAEQ-ის გამო, რომელიც 10 ან 20 წლის მერე ანიქნებან რა. აი ამის გამო ჩვენ გვიღილს, აი აი ამის განდატანა მე დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება მოსახლეობის ძნაწილს უარყოფითი პასუხი გაეცსა, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით ნა სადგადიუდა ციტელი ხაზები არა მარტო ჩვენ იგივე ვიკილიგზე არის გამოქვეყნებული მაკფოლის წერილები თეთრ სახში და უშუალო მაკფოლი რომელიც მაყურებოს უთხრათ იყო საერთებული შტატების ლჩი ყოფილი ელჩი რუსეთში რომ აი ეს ნატოში უკრაინის წევრობა არის ციტელი ხაზი რასაც შეიძლება მოყოლო და ფართო მასშტაბიანი ომი ამას წერდა მაკფოლი 10 წლის შესაბამისად ამაზე მეშმაიმე მეშმაიერი საუბრობდა rato იქნებოდა ომი და ბევრი წამყვანი როგორც პოლიტიკოსი, ასევე პოლიტოლოგი, ასევე ის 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 ხალხი, ვისაც აზრი მოეკითხება. კი ბატონო. ხო, მირშაიმერცა ინტერესო არა, ეს გასაგებია, მაგრამ აქ ახლა საინტერესო რა არის? აა,აცეთი ამური ქვეყნის ხელისუფლება. მეთესუბიექტურობით შედარებით ახლა რუსეთზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ვიცით რომ იქ გამართვაა საერთოდ, ხო, ვიცით ვინც მართავენ, ხო საერთოდ, ეს ანგლო ანგლოსაქსები, ბრიტანელები და ამერიკელები, ხო, ახლა ეს არის ის დაмалული, მე მგონი არაა ზოგიერთი ჩვენი ლიბერალის გარდა, რომელსაც გონია ან თავს ისულელებს IMIT რომ ეს თვითონ ხდება რაღაც ესე იგი გულანთებული, პატრიოტიზმით გულანთებული, ესე იგი ამ უკრაინის ხმჯვალობის მე ეს რაც რაცისტვის ეს აბსოლუტურია ეს ნაციონალიზმები გამოყენებულია იმისთვის რომ პროპაგანდის საშუალებებით გამოათაყვანონ მოსახლეობა და დაანაცერონ და დაუპირისპირონ ერთმანეთს იმ სისხლის მაგას და მე როდესაც ეს სისხლი იღურება როგორც ახა პიტგुलिस ვეღარ გააჩერებ ხო როცა სისხლი იღურება მე ეს სიძულვილის ორომტრიალი სიძულვილის მოਰੇვი ითრევს ულუფრო და უფრო მეთ ადამიანებს და უკვე მიდის ომი ომისთვის да ара рациональный бизнествус, раз рационал, ეს ყველა ომსასეი ახასიათებს და მე ძალიან რთულია ამის გაჩერება და მე რომს გააჩერო პოსტ ომის სინდრომი, ანუ ომის შემდგომი ადამიანების ფსიქიო ფსიქოლოგიური მდგომარეობა, ესე იგი ძალიან ძვიმია და ისინი მოითხოვენ მე ომს კлау და akhirnya გამოდინარე ის რაც თქვა арестоვიჩმა ძალის პროეცირებაზე ძალის პროეცირებაზე რაც ლაპარაკა ზოგიერთ მაგ არასერიოზულ თაიქო და სინამდვილეში მან იცის რა ზალაპარაკობს ეს ძალიან სერიოზული გაიძვერა სოთაშორის იეზუიტია ის წნობისთვის კი იეზუიტურის ისაა გავლილი პრაქტიკა რასაც იყენებს ძალიან კარგად ახლა სხვა მისი ბიოგრაფიული დეტალებს აღარ შევეხები და მის ესე იგი მორალურ სახეს მაგრამ ფაქტია რომ ეს ადამიანი არის განასახიერებს იმას, რასაც წარმოადგენს დღეს უკრაინის ხელისუფლება, მარტო ის არის, ხომ ახლა ერთი გამოუჩრუებს უკروز გამოვიდა და თქვა პუტინი 4აო. ხომ გვახსოვს ბუდანოვი გამოვიდა კიდე და იმან თქვა რომ საერთოდ ისააო, თქვა რუსულიენაო, საერთოდ ეს უნდა ინფორმაციის მატარებელია, უარყოფითიო, ეს უნდა ამوذირგოთ უკრაინიდანო. ეს ლაპარაკი ამაზეა რომ თვითონ უკრაინაში უკრაინელების უმორავლესობა რუსულენოვანია. და ერთმანეთზე ებჯვის ორი რუსულენოვანი ერთი წმენის, ერთი წარმოშობის ხალხი. სადაც რუსულ არმიაში ყველაზე მეტი უკრაინელია და უკრაინულ არმიაში ყველაზე მეტი რუსი, ხომ? და საერთოდ რო ავიღოთ კომიკურია ზოგადად თვითონ ეს უკრაინული ბლოგოსფეროთქე ის უკრაინული მედიები, ესე იგი რგორც ესი რეспондენტების დიდი ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი, ну, 60-70% რუსულად პასუხობს. ხოლო კორესპონდენტები მათ უკრაინულად უbranchNodeენ კითხებს. ანუ ესე იგი, აი ესეთ რაღაცა ოცარ რამეს უқуრებს ჩვენ დრამატurgia сваденო თვალო. ეს ჩვენთვის განსაკუთრებით ეს ის არის. არა მარტო ჩვენთვის, ყოლა ძველი ცივილიზაციის ხალხისთვის. რომლებიც შედგებიან სხვადასხვა კულტურული ბლოკებისგან, ასე თუმცა ერთობა წარმოადგენენ, ავიღოთ მაგალითად, არამარტო ჩვენ, რომელიც სამწევროვანი ისავართ ხო ქვეყანა, რომელსაც დუღავილით გვაქვს ჩვენი ნარატივი. მართლაც და მართლაც маргинаליה ყოლა ის, ვინც ამ ისინაღდე გამოდის. წარმოუდგენელი, маргинаლი, რომელიც ნუ ახლა ერთ-ერთი დაზურვა მათ ვერ იყინებს. იწtildeობენ ახლა რო გამოიყენონ, მაგრამ марგინალები არიან. ვინდუეთი ავიღოთ აგალითად, ხო, ინდოეთში გამოიჭრება 3 ევროპა, მაგრამ რამხელა ერთიანობა აქვს, ხო? აბა, უთხარი, რომელიმე ინდუელს, ახლა კი, მისი კასტური, ეთნიკური სხვადასხვა ენებია, ახლა, სად მაისური, სად ბენგალი, სად ხო, რუა, სად რაჯასტანი, ვაშ, საერთოდ განსხვავებული. ხო, და აქ ერთი ხალხი იმის იმის გამო რომ ისინი და სხვადასხვა ინგლისოსახები იქნებიათ, სხვა იმპერიული ცენტრები, ესე იგი, დაყვეს აბსოლუტოდ ომობერ სხვისი მიზნებისთვის პირდაპირ თქვა სხვისი მიზნებისთვის ერთერთი ბენეფიციარი ის არის ანის ხალხი ვისაც ვისიხსენებაც ერთად აგზალულია ხო და ვინს ვინ გვმართავსო და ვისაც ვერ ახსენებო კი მან თქვა რაქוי რა ფა რა ვისი სიკვებია ვისი კრიტიკის უფლებაც არ არის არ გაქვს ის არის შენი ბატონიო რეალურად ოი ეს არის ხო და კოლომოვისკი და ის რაგო აბრამოვიჩი ახლა ვისაც წარმოადგენენ კი ვიცი და ვისაც უნდა იქ სოფლიოს ალბათ ყველაზე უფრო ნაყოფიერ და დაცულ ტერიტორიებზე ამ შემთხვევაში სახელმწიფო იქნება ეგ ძლიერი გარზოთ აზოვისპირა ჩრილოეთ შავი ზღვისპირეთის და აზოვისპირა ტერიტორიებზე ახალი სახელმწიფო შეენებლობა ხო этот он вицит да матрагавленაცა აქვს ესეც ხო ვიცით შესაბამისად ეს არც იმის არის იყოს იმ უიараღოს რომანის არც ერთი იყო ისა ვენეციელი არც მეორე ეკვიტელი ორი ბედკროლი საქართველოს შულების ამის პერიფრაზი რომ გავაკეთოთ ზუსტად შეესაბამება ასე ვთქვა ამ ტრაგიკულ კონფლიქტს ხალხებისთვის რა თქმა უნდა აი сам шудобо перспектива акиден გამომდინარე რამდენად რამდენად რეალურია რა სიტყოდი შენ როგორ ფიქრობ ჯერჯერობით რეალური არ არის ჩემი აზრით ორი რამის გათვალისწინებით პირველ რიგში იმიტომ რომ და უკრაინელებმა რაღაც ლოკალურ თემატებს მიაღწიეს რა თქმა უნდა ამას შეიძლება რაღაცა სტრატეგიული და რაღაც გლობალური მნიშვნელობა არ ქონდეს, მაგრამ გარდა ორმის გარtsvეობის და გარდა ტეხის მომენტისტვის მნიშვნელოვანია და მეორე ის რომ იგივე საერთაშორისო თანამეგობრობა რეალურად ამბობთ, მაგრამ იგულისხმება ისევ და ისევ anglosaxonic სამყარო აა საკმაო ინიციატივებით არ გამოირჩევა ამ სამშვიდობო ინიციატივებს გულისხმობ, ხო? იგივე საერთებულ შტატებში ამაზე ის ხმამაღლა საუბロス ხო სანდერსის ფლანგი ევროპაში ამაზე დაუშვათ იქ უფრო მეტად საუბრობენ დაუშვათ sozial germanulis socialdemokratikuli partiis წარმომადგენლები უფრო მეტად დელინკეს წარმომადგენლები იტალიაში საუბრობენ მაგრამ დაუშვათ ბრიტანეთში ნაკლებად ქესミス ეს იგივე ну ეს დამოკიდებულია იმაზე რო დაუშვათ ხე ბრიტანეთს საკმაოდ დაბალი დამოკიდებულება ქონდა რუსულ ენერგო რესურსებზე იტალიაში და გერმანიაში ეს საკმაოდ მაგალдонеზია იქ შესაბამისად ამ ხელისუფლების მოუწევთ თავიანთ ელექტორატს მოსახლეობას აუხსნან ის რომ დაუშოთ რაღაცაში კომუნალურებში დაუშოთ იგივე გაზის და ელექტროენერგიის მ მომსახურებაზე თუიხდი და რაღაცა პირობ ოჯახი პიროვნება რაღაცა 100 ევროს ეხლა მოუწევთ 500 ევროს გადახდა შესამისი ეს აღერნებს ამ არსებულ მტავრობებს იმ რისკის წინაშე რომ მათ დაკარგონ ხელისუფლება და დაცარა უფლება და შემდგომ არჩევნებზე მოвидნენ ხელისუფლებაში მათი ოპონენტები რომლებიც გამორიჩევიან იმ რიტორიკით რომ დაуშოთ აი აქ I am Omshia, eseti qwilebambde sheiarageba Ukrainisa da shesabamisat chveni ais dakhmareba. Pirvel dikshe chven gvibrundeba bumerangivi da chven chkhovrobt uaresat. E sakmod party messageia da age rogots Italiashis ganvitarebul mamovlenema guchvena, faktobliat Italiashis opositsioneri Kalbatoni gaxda პრემიერ-მინისტრი, რომელიც რომლის პარტიაც არის, ნუ აი ესეთი იგივე ტიპური ლეპენის პარტია, იგივე გერმანიაშიც არის პარტია AFD, მემარჯვენე, მემარჯვენე, ესეთი რადიკალური მემარჯვენე ორიენტაციის პარტია AFD-ს ანალოგიური პარტია, ჩვენი ლიბერალები კი უწოდებენ მათ თანამედროვე ფაშისტებს, მაგრამ გერმანული მედია მათ ასე არ უწოდებს. ეს ეს სიმულაკრებია ჩემი აზრით ზოგადად, მაგრამ რეალურად რო ავიღოთ, აი შევხედოთ მინდა ისევ ფაქტებს. მ გაზი, როგორც მეეწოდებოდა ევროპას, ну ვიდრე ნაკადებს აფეთქებამდე, ეს მეეწოდება ევროპის გაზსაცავები სავსეა. არავითარი ეს ცივი თამთარი რეალური ენერგეტიკული ის რომ ავიღოთ ევროპას არ ანუ მომარაგების თვალსაზრისად არ ერლოდება. რეალურად ელექტროენერგიის გენერაციის რაოდენობა არ შემცირებულა. ანუ არც გაზის მიწოდება შემცირებულა. რეალურად დონის უკეთ გაუوارესებას რომელიც დაარქვის სახელი დაარქვის პუტინი. ისევე როგორც თავის დროზე დაარქვის კოვიდი ანალოგიურ მოქმედებას, ემიტომ თქვი რომ პუტინი ასრულებს დღეს საუკეთესო დასრულოს კოვიდის როლს. ანუ ეს არის კოვიდ არტისტი, რომელსაც ეს შეგნებულად აკეთებს. ამით აიხსნება მისი გლობალისტურ ამ მისი ხელისუფლების გლობალისტურ 3C-ს მყარად ყოფნა. იმიტომ რომ წარმოუდგენელი რამ ხდება მართლაც, შესაძაც ესე იგი ქვეყანა აწარმოებს омს. და ესე გამოცხადებული აქვს ლამის სამამულო ომი და ამ დროს ესეც ფაქტია, რომელიც უნდა იწოდეს ჩვენმა მოსახლეობამ. ხშირად ესე იგი ეს ინფორმაცია ნუ ძნელი სამოსაძიებელი არის ისე კიდე გამოდირო ჩვენი საინფორმაციო წყაროები საერთოდ სხვანაარია გასულიერენ. მოსახურების ზონიდან მიმდინარეობს ესე იგი ბიუჯეტის განხილვა და ხო ისაა უცხრებავ ბიუჯეტი მცირდება და ესეც რა თქმა უნდა ბიუჯან მიმართულად გაკეთდა სწორედ დოლარისა და მანეთის მანეთის გამყარებით სოთაშორის ხელო გამყარებით შეიქმნა ესე იგი შეიქმნა დეფიციტი და აპირებენ ბიუჯეტის შემცირებას. აიხლა რა მუხლების შემცირებას აპირებენ ავდაცვის და თავდაცვის ხარჯების შეფצლებას აპირებენ და ასევე სტრატეგიული კვლევების და ფინანსების შეფצლებას, რომელიც ისედაც ბიზერული კონტექსტაა. და ამ ამ დროს მიმდინარეობს მაგალითად აი ფაქტების გეტყვით, იგივე დაუშვოთ ქარხნები, რომლებიც სამხედრო დანიშნულות მუშაობენ სამედიცინო ერთი სკანდალი იყო მოწ სამედიცინო მოწობილობისთან საერთოდ სამედიცინო აქსესუარების რაცაა უძილებელია اومშო კრიტიკულად და ეს მის ისა ევროპიდან იმპორტის აკრძალვა დიახ და ესე იგი რა მოხდა არადლებო დაფინანსებას უგააჩერეს და თელრიკ სტრატეგიულ ქარხნებში უეცრად დაატყდნენ თავზე აუდიტის სამსახურს შესამოძებლო და ეს ის გააჩერეს და უ ატყდა ᱛოკი მე რე ისე ისე თქვა გაუშვეს. ისიც ახლა რას ნიშნავს საწარმოო ციკლის გაჩერება, ეს კარგად ისე. აი ესეთი უცხნაურობები ახასიათებს წირფასო. მაყურებლებო, ამ ომს, აკიდიან გამომდინარე ჩვენ და ჩვენი გადაცემის ესე ვთქვა, патоსი ცესიყო, ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ რომ დისტანცირებული ვიყოთ აქ და ჩვენ მხოლოდ ჩვენ ეროვნულ ინტერესებზე ვიფიქროთ. აი ეს არის თაური. იმიტომ რომ გეოპოლიტიკა ангლოსაქსებმა იყიან ყველაზე კარგად და მათქვეს ძალიან კარგად რომ ყველაფერი წარმავალია სახელმწიფო ინტერესების გარდა. პოლიტიკაში მეგობრებიც იცვლებიან, ტრებიც ერჩება მხოლოდ სახელმწიფო ინტერესები. აი ხო და ჩვენ მithuma დაცსაც ბიოლოგიური გადარჩენის საფთხე გვაქვს კარგად გავეთავისოთ ангლოსაქსების გაკვეთილები და ნათქვამი. აი ასე ამ სულიស្კეთებით მინდა დავამთავრო ჩვენი დღევანდელი განაცემა კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა ნახვამდის